Шоробни цихе хореографиули фестивалис квалдаквал. Квиреулис эрти дге цихезе, сагангебо масбинзели, сагангебо сценита да аудиторит. Гоча Шаламперидзес сахелобис бавшта хореографиул фестивалс цельс эстапони месамед умасбинзелебс. Конкурсе датгмули номрэбис шемдег, ромелиц сахелмцибо театрши шедгеба 29 апрельс, ансамблеби тавиант репертуарс конкурсис гареше Шоробнис цихезе цармоадгенен. Цельс пирвелат фестивалзе сагангебо стумбрэбис икнебиан мицеоуни Украинидан, Литвидан да Латвидан. Моцвева фестивалзе хореографиулма ансамблма Колхи дамац миго. Ეს იქნება ერთი гранდიოზული ზეიმი. Ეს 4 ქვეყანა და პლუს ჩვენ საქართველო ერთად ხელი-ხელ ჩაკიდებული წავდგებით შორობნელი ხალხის წინაშე. Ეს საორგანიზაციო კომიტეტს აქვს გეგმა ჩამოყალიბებული და გეგმა შემდეგნაირია. 28-ში იწყება უშანგიჩხეიძის სახელმწიფო თეატრში ეს ღონისძიება, ეს ფესტივალი ცეკვის ფესტივალს რაც შეეხება. 29 აპრილს Шоробнис цихе галаванзе чатардеба гонизиеба. Фестивалис жиури, рогорц гасул цэлэпши, цэлсац компетентур икнеба. Матчорис икнебиан Батони Придон Сулаперидзе, Резо Чанишвили, Реваз Урткмелидзе да схвеби. Фестивали тардеба цэлс месамет да гаморчеули икнеба имит ром. Ам фестивальши пирадат сурвили гамоткуэс Латвиис, Литвиис, Украинис да Русетис хореографиулма коллективебма. Ак арамарто фестивальс вехебит чуен, ак чайкреба уртиертанамшромлобас сапудзвели ром. Октомбрис болос зестапонма 140 წლის იუბილე უნდა გადაიხადოს. Амас октомбрис თვეში შემოყვება делегаციები, რომლებიც მოაწერენ арамарто культураზე და სპორტზე уртиертанамшромлобазе ხელს, მოაწერენ ეკოლოგიაზე, სოფლის მეურნეობაზე, განათლებაზე, კულტურაზე და სპორტზე. Квиреулис парглебши хореографиули фестивалис гардахвинис фестивалис организебац икекмеба, ромелиц савараудот 1 майс чатардеба. Ресурс-центр с Ханзгонелис Танамдебобис დასაკავებლად ზესტაფონიდან 23 კანდიდატი აცხადებს პრეტენზიას. Ყველა მათგანმა კონკურსის პირველი ეტაპი, რომელიც განაცხადების გადარჩევას გულისხმობს, უკვე გაიარა. Რამდენიმე დღეში კი მათთვის კონკურსის მეორე ეტაპი ტესტირება იწყება. Ოფიციალური ინფორმაციის თანახმად, ვისაც ერთდროულად რამდენიმე ვაკანტურ პოზიციაზე აქვს განაცხადე გაკეთებული, ტესტირებას მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ მითითებულ დროს გაივლის და მიღებული შედეგით გაუწევს მეტოქეებს კონკურენციას ყველა ვაკანსიაზე. Სხვა შემთხვევაში მისი შედეგი ანულირდება. Თითოეული კონკურსატი განსაკუთრებულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. Უმაღლესი განათლების მქონე პირს აუცილებელია განათლების სისტემაში მუშაობის ორწლიანი გამოცდილება ჰქონდეს. Სრულყოფილად ფლობდეს სახელმწიფო ენას, კომპიუტერულ საოფისე პროგრამებს, გააჩნდეს საქმიანი წარმოების უნარჩვევები. Სავალდებულო მოთხოვნათა ნუსხის მიხედვით პირს ნორმატიული აქტების ცოდნაც მოეთხოვება. Тестирების წარმატებით გადალახვის შემდეგ კონკურსანტები მესამე ეტაპზე გადავლენ, რომელიც გასაუბრებას გულისხმობს. Ресурс-центрის უფროსის თანამდებობაზე კონკურსის გამოცხადების მიზეზად ისიც მოიაზრება, რომ ამ ადგილზე მოვალეობის შემსრულებელი პირი მუშაობდა. Кетева Недиберидзе ресурс-центр გასული წლის ноябрьდან ედგა სათავეში. Კონკურსის გამოცხადების დღიდან ეს ადგილი ოფიციალურად ვაკანტურია, თუმცა ახალი კადრის შერჩევამდე ყველა თავის სამუშაო უბანზე რჩება.